მოგესალმებით, მეგობრებო. თქვენი მყოფებით არხზებით დილერი და მე გახლავართ ვარ გიორგი. დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ ძალიან საინტერესო თემაზე. ეს არის ჩია ნეტვორკის მაინინგი, რომელიც ხორციელდება მყარი დისკების გამოყენებით. ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი ბლოგერი ლაპარაკობს ჩია ნეტვორკზე და კონკრეტულად ჩიას მაინინგზე, ამიტომაც მოდით მოკლედ გაგაცნობთ, რაში მდგომარეობს სიტუაცია, როგორ მუშაობს ჩიას მაინინგი, რა არის ამისათვის საჭირო და ზოგადად საერთოდ ღირს თუ არა ჩიას მაინინგით დაკავება. პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩიას მაინინგის ყველაზე აუცილებელი კომპონენტი არის მყარი დისკები. რაც უფრო დიდი მოცულობა აქვს, მით უფრო მეტი შესაძლებლობა გექნებათ, რომ მოიპოვოთ ბლოკები ჩიას ბლოკჩეინზე, თუმცა არანაკლები მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, სხვა კომპიუტერის დეტალებსაც, ამაზე ცოტა მოგვიანებით. თუ თქვენ გაქვთ კომპიუტერზე საკმაოდ დიდი თავისუფალი ადგილი, შეგიძლიათ გადმოწეროთ ჩიას ბლოკჩეინ კლიენტი, ამისათვის უნდა გადახვიდეთ აღნიშნულ საიტზე, ეს არის ჩიანეტი, რა თქმა უნდა, ლინკი იქნება აღწერაშიც. რის შემდეგაც უნდა გადახვიდეთ ბლოკჩეინის ინსტალაციის გვერდზე, ამისათვის მწვანე ღილაკს უნდა დავაჭიროთ და გადავდივართ GitHub-ის რეპოზიტორიუმში, სადაც არის განთავსებული სხვადასხვა ოპერატიული სისტემებისთვის აღნიშნული ბლოკჩეინი. ჩვენ ვირჩევთ ამ შემთხვევაში Windows და ვაჭერთ აღნიშნულ ღილაკს. იქიდან გამომდინარე, რომ მე უკვე გადმოწერილი მაქვს ეს ბლოკჩეინი, ამას აღარ გავაკეთებ და უბრალოდ გიჩვენებთ, როგორ გამოიყურება ინტერფეისი, ასე გამოიყურება ჩიას ბლოკჩეინ საფულე. როგორც ხედავთ, კომპიუტერზე არ მქონდა ჩართული გარკვეული პერიოდი აღნიშნული საფულე და შესაბამისად ეხლა მიმდინარეობს სინქრონიზაცია. სინქრონიზაციის შემდეგ უკვე გამოჩნდება ჩემი პლოტები, ანუ ის მონაკვეთები, რომლებიც გამოყენებული არის მაინინგისთვის. და ეხლა მოდით განვიხილოთ, როგორ ხდება კონკრეტულად ჩიას მაინინგი. ამისათვის საჭირო არის ეგრეთ წოდებული პლოტინგი, ანუ დათესვა. უნდა დავთესოთ გარკვეული ინფორმაცია ჩვენს მყარ დისკებზე, რის შემდეგაც ისინი იწყებენ უკვე ფარმინგს, ანუ აღნიშნული პლოტები დაიწყებენ შემდეგ უკვე მაინინგში მონაწილეობას. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩიას მაინინგისთვის აუცილებელი არის საკმაოდ დიდი მოცულობის მყარი დისკი, რადგან მასზე დათესილი პლოტების მინიმალური ზომა 101 გიგაბაიტს შეადგენს. შესაბამისად, 4 ტერაბაიტიან მყარ დისკზე დაეტევა დაახლოებით 36 პლოტი. ამ ეტაპზე ხედავთ, რომ მე მაქვს გამოყენებული 6 პლოტი, შესაბამისად 608 გიგაბაიტი აქვს ამ ყველაფერს დაკავებული. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, იმისათვის რომ განვახორციელოთ პლოტინგი, აუცილებელი არის საკმაოდ სწრაფი მყარი დისკი, რადგან ჩვეულებრივი სტანდარტული HDD მყარი დისკები ამისთვის ნაკლებად გამოდგება, ისინი საკმაოდ ნელი არის როგორც ინფორმაციის კითხვის, ასევე ჩაწერის მომენტში და რეკომენდირებული არის გამოვიყენოთ მაგალითად NVMe ტიპის SSD მყარი დისკი. NVMe მყარი დისკები საკმაოდ სწრაფი არის, მათი გამოყენებით ერთი პლოტის ჩაწერას დაახლოებით 5-6 საათი სჭირდება, მაშინ როდესაც ჩვეულებრივი სტანდარტული SSD-ს გამოყენებით დაახლოებით 10-დან 12 საათამდე, ხოლო თუ გამოიყენებთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვეულებრივ HDD-ს, ანუ უბრალო მყარ დისკს, ასეთ შემთხვევაში შეიძლება 15 საათზე მეტიც დასჭირდეს ერთი პლოტის შექმნას. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს პროცესორს. თუ გაქვთ ძლიერი პროცესორი, შეგიძლიათ პარალელურ რეჟიმში გაუშვოთ რამდენიმე პლოტი. მაგალითად, ერთი პლოტისთვის აუცილებელი არის პროცესორის ორი ნაკადი, ანუ თუ გაქვთ ერთბირთვიანი პროცესორი, რომელსაც აქვს ორი ნაკადი, შესაბამისად მისი ორივე ნაკადი გამოყენებული იქნება ერთი პლოტის ფორმირებისთვის და აქედან გამომდინარე, რაც მეტი ბირთვები აქვს და რაც მეტი ნაკადები აქვს თქვენს პროცესორს, უფრო სწრაფად შეძლებთ პლოტინგის განხორციელებას. აქ არის შესაძლებლობა ავირჩიოთ პლოტების რაოდენობა, რამდენი გვინდა რომ შეიქმნას ერთჯერადად, მაქსიმუმი არის 29 პლოტი, რაც შეიძლება ერთჯერადად შეიქმნას და ასევე როგორც გითხარით, შეგიძლიათ აირჩიოთ პარალელური პლოტინგი ან თანმიმდევრობითი პლოტინგი, როდესაც ჯერ ხდება ერთის დათესვა, შემდეგ მეორის და ასე შემდეგ. ასევე აქ ხედავთ, რომ რეკომენდირებული არის დასათესად გამოვიყენოთ SSD, როგორც უკვე გითხარით NVMe ტიპის SSD ყველაზე სწრაფად მუშაობს. და პლოტინგის განსახორციელებლად ასევე აღსანიშნავია, რომ აუცილებელი არის დაახლოებით 2.5-ჯერ მეტი მოცულობის SSD, ვიდრე თავად პლოტინგის ფაილი წარმოადგენს. ანუ თუ ახორციელებთ 101 გიგაბაიტიანი ფაილის პლოტინგს, მაშინ SSD უნდა იყოს მინიმუმ 256 გიგაბაიტიანი, იმისთვის რომ შექმნას მინიმუმ ეს 100 გიგაბაიტიანი პლოტი. შესაბამისად, რაც უფრო დიდი ზომის პლოტებს ქმნით, უფრო დიდი უნდა იყოს SSD-ს მოცულობა. მაგალითად, 200 გიგაბაიტიან პლოტზე საჭირო არის უკვე 520 გიგაბაიტიანი SSD. რაც უფრო დიდი ზომის პლოტის შექმნა გინდათ, უფრო დიდი მეხსიერება უნდა ქონდეს
თქვენს SSD დისკს. თუმცა ძირითადად ყველა იყენებს 100 გიგაბაიტიან პლოტებს, იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივი არის და ასევე არ საჭიროებს ძალიან დიდი მოცულობის SSD-ს. და მოდით ახლა ვცადოთ პლოტინგი. ამისათვის როგორც გითხარით, საჭირო არის SSD დისკი და ჩვეულებრივი HDD მყარი დისკი. პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ SSD დისკი, სადაც ხდება პლოტ ფაილის კოპირება, საიდანაც შემდეგ უკვე შეიქმნება მუდმივი პლოტ ფაილი ჩვენს მყარ დისკზე. შემდეგ ვირჩევთ იმ მყარ დისკს, სადაც ჩაწერს აღნიშნული SSD ჩვენს ინფორმაციას. ამ შემთხვევაში მე იგივე დისკზე გავაკეთებ, უბრალოდ საჩვენებლად, რათა დაინახოთ როგორ ხორციელდება პლოტინგი, ამაში რთული არაფერი არ არის. ავირჩიეთ აღნიშნული მყარ დისკი და ვაჭერთ უბრალოდ პლოტის შექმნას. რის შემდეგაც გამოჩნდება კიდევ ერთი ახალი პლოტი და ვხედავთ, რომ ჯერჯერობით მხოლოდ 1% შეიქმნა. ამას კიდევ საკმაოდ დიდი დრო დასჭირდება, დაახლოებით 10-12 საათი როგორც მინიმუმ. ამიტომაც ამ პერიოდის განმავლობაში კომპიუტერი იქნება მაქსიმალურად გადატვირთული, რადგან ეს არის ძალიან მოთხოვნადი პროცესი კომპიუტერული რესურსების მიმართ და როგორც უკვე გითხარით, რაც უფრო ძლიერ პროცესორს გამოიყენებთ, უფრო დიდი შანსი გექნებათ, რომ სწრაფად გააკეთოთ პლოტინგი, რის შემდეგაც გადახვალთ უკვე ფარმინგზე. როგორც ხედავთ, ახლა მოხდა სინქრონიზაცია ჩემი საფულის ქსელთან და ახლა უკვე დაწყებული არის ფარმინგი. ეს შეგვიძლია ვნახოთ ფერმების განყოფილებაშიც. ასევე ხედავთ, რომ ქსელის საერთო მოცულობა არის 1,757 ეგზაბაიტი, რაც არის საკმაოდ დიდი მაჩვენებელი, თუმცა იგი ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტად იზრდება. და ვხედავთ, რომ აღნიშნული რაოდენობის პლოტებით, ანუ მე მაქვს 6 პლოტი, დამჭირდება რომ დაახლოებით 2 წელი იმისათვის, რომ მოვიპოვო ჩიას ერთი ბლოკი. შესაბამისად, მეგობრებო, ეხლა შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, რამდენად ღირს საერთოდ აღნიშნულ მაინინგში შესვლა და აღნიშნულით დაკავება. ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, რამის თქმა, საკმაოდ ძნელი არის, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ჯერ უცნობი არის, რა ფასი ექნება ჩიას, მას შემდეგ რაც იგი ბირჟებზე იქნება გატანილი, როგორც ოფიციალური საიტი აცხადებს, ეს უნდა მომხდარიყო წესით დღეს, ანუ 3 მაისს, თუმცა ჯერჯერობით CoinMarketCap-ზე ვერ ხედავთ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ რომელიმე ბირჟაზე გაიტანეს აღნიშნული კრიპტოვალუტა. როგორც კი ცნობილი გახდება ჩიას ფასი, მერე უკვე იქნება შესაძლებელი ვიანგარიშოთ რეალურად რამდენად მომგებიანი არის ჩიას მაინინგით დაკავება. თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ძალიან ძნელი არის და მხოლოდ ფანტაზიის საქმეს წარმოადგენს ამის მსჯელობა. ამიტომაც მოდით დაველოდოთ ჩიას ლისტინგს სხვადასხვა ბირჟებზე, რის შემდეგაც უკვე შეგვეძლება ცოტა რეალისტურად შევხედოთ ჩიას მაინინგს. თუმცა აქვე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ ეს ჩიას მაინინგი რაღაც განსაკუთრებული და ახალი არ არის. თორცდები ჯერ კიდევ 2016 თუ 2018 წელს არსებობდა მსგავსი ტიპის მაინინგი. ეს იყო კრიპტოვალუტა ბარსტი, რომელიც იმ პერიოდში საკმაოდ პოპულარული იყო, თუმცა როგორც ხედავთ, დღეს დღეობით იგი არავის არ ახსოვს. ბლოგერების უმეტესობა ლაპარაკობს ჩიაზე, რომ ეს არის ძალიან მაგარი ტექნოლოგია და ასე შემდეგ. თუმცა მე ვერაფერს საინტერესოს პრინციპში ვერ ვხედავ ჩიას შესაძლებლობებში. რა თქმა უნდა, მისი ასეთი პოპულარობა დაკავშირებული არის იმასთან, რომ ჩიას შემქმნელი არის ერთ-ერთი BitTorrent-ის დამაარსებელი და ფაქტიურად აქ უფრო მეტი პიარი არის ვიდრე რაღაც რეალური ფასეულობა. თუმცა ვნახოთ, რა სიზავს მთლიანობაში პროექტი, როგორ განვითარდება, რა ფასი ექნება მას, როგორი მოთხოვნა იქნება მასზე. თუმცა როგორც გითხარით, ერთი შეხედვით, ჩემი აზრით, ჩია რაიმე განსაკუთრებულს არ წარმოადგენს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, თუ კი რამე შეიცვლება და რაიმე ინოვაციურ ტექნოლოგიას შემოგვთავაზებს ჩიას დეველოპერთა ჯგუფი, რა თქმა უნდა, ამის შესახებ პირველები შეიტყობთ თქვენ. ჩემი აზრით კი ეს ამ ეტაპზე უბრალოდ კარგად გაპიარებული კამპანია და მეტი არაფერი, ასე რომ ველოდებით ჩიას ლისტინგს ბირჟებზე და იმას, თუ რას შემოგვთავაზებენ დეველოპერები სამომავლოდ. მოკლედ, მეგობრებო, ამ ვიდეოში შევეცადე უბრალოდ ზედაპირულად ამეხსნა რა არის ჩია, როგორ მუშაობს იგი, როგორ შეგიძლიათ დაიწყოთ თქვენს ჩიას მაინინგი. დანარჩენ საკითხებზე ვისაუბრებთ უკვე მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდება ჩიას მაინინგის პერსპექტივები, მისი ფასი, რაზეც აუცილებლად გადავიღებ მომავალში ვიდეოს. არ ღირს ჯერ კიდევ გაქცევა და მყარი დისკებით მომარაგება, იმიტომ რომ შესაძლოა ჩიასაც ზუსტად იგივე ბედი ჰქონდეს, რაც ბარსტ კოინს ჰქონდა თავის დროზე. ასე რომ შეიძლება ტყუილად დაიხვაოთ დიდი რაოდენობის მყარი დისკები, რომლებსაც შემდეგ დიდად ვერაფერში ვერ გამოიყენებთ. მოკლედ, მეგობრებო, თუ მოგეწონათ აღნიშნული ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ. რა თქმა უნდა, ყველა სასარგებლო ლინკი იქნება აღწერაში. მე კი ამით დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა, შევხვდებით ძალიან მალე. დროებით.